გამარჯობა. დღეს არის Havana Club თბილისის რაიდი. ეს არის სიგარების მაღაზია. თუ სწორად ვიცი, ზუსტად ვერ გეტყვით, რომ მივალ ადგილზე უფრო კარგად გავერკვევი და მოკლედ დაახლოებით 60-მდე მოტოციკლი მივდივართ ამ ახალ ფილიალში და უნდა დავაგემოვნოთ რაღაც სიგარები და ასევე ამ დღისთვის შექმნილი რაღაც კოქტეილები. ასევე როგორც ვიცი, რაღაც სიურპრიზიც გველოდება, ზუსტად არ ვიცი ეს რა იქნება. ხო, ასე რომ მოკლედ განახებ დღევანდელი დღე როგორ ჩაივლის რა. მე უკვე აქ ვარ, შეკრება გვექნება ახალი სპორტის სასახლის პარკინგზე. საკმაოდ დიდი პარკინგია და კარგად ვეტევით ხოლმე რა, იმიტომ რომ ბევრი მოტოციკლი როცა მე უკვე მოძრაობა ცოტა ჭირს რა. ასე რომ ხო, კარგი დიდი პარკინგები გვჭირდება ხოლმე შესაკრებად. დილით გავრეცხე უკვე მოტოციკლი და გამოიყურება მზეზე სასწაულად. აი ესეთია. ეხლა ამას ჭირდება თუ სწორად ვამბობ, რუსული სიტყვა მეგონი, პალიროვკა და აი ეგ რო გაუკეთდება დიდი ალბათობით ეს წითელი ფერი და ცეცხლები კიდევ უფრო კარგად გამოჩნდება, მაგრამ სამომავლოდ მაინც ვფიქრობ, რომ ფირს გადავაკრავ რა, კარგ წითელ ფირს, იმიტომ რომ წითელი ფერი ძალიან მომწონს მე ამ მოტოციკლზე. ასევე ხვალ არის უკვე დრაგი და გადავწყვეტე რომ ცადო უბრალოდ გამოსვლა. დიდად არ ვაპირებ რომ რაღაც მოტოციკლი ვაწვალო და თან მეც დიდად ესე ჩქარა დაძვრის გამოცდილება არ მაქვს, ამიტომ უბრალოდ გავერთობი და თქვენც გაგიზიარებთ ამ გამოცდილებას და შემდეგი ეტაპისთვის უკვე ცოტა სხვანაირად მოვემზადები თუ დამაინტერესა და მომეწონა ესე თქვა შეჯიბრი. ხო, დიდად ეს ექსტრემალური არ ვარ, არც დიდად ჩქარა სიარული მიყვარს, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო მივიღე გადაწყვეტილება რომ ცადო წელს. და როგორც ვიცი, სულ 9 მოტოციკლი იქნება და ამ 9 მოტოციკლიდან არის რაღაცა შედარებით უფრო დაბალკუბატურიანი, მაგრამ უფრო ასე ვთქვათ, მსუბუქი მოტოციკლები შესაბამისად, ასე რომ მეტნაკლებად ყველას ერთნაირი შანსი გვაქვს ამ 9 მოტოციკლიდან, ასე რომ ნახოთ ხვალ რა იქნება. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, უკვე ხა გადავიღებ რაღაც კადრებს მოსვლის, შემდეგ უკვე შეკრების აქ ურთიერთობის ეს ყველაფერი, რომ თქვენც უფრო კარგად აღიქვათ და გაიგოთ, რატომ ვიწამლებით ესე მარტივად მოტო მოყვარულები და თქვენთვისაც უფრო რაღაც საინტერესო და ასე ვთქვათ, ხო, კარგი გამოცდილება უნდა იყოს წესით ესეთი რაღაც შიდა სიტუაციის ნახვა რა. მინდა ასევე გითხრათ რაღაცა, აი ძალიან ცხელა ეხა უკვე დღეს რა, გუშინაც რაღაც პატარა რაიდზე ვიყავით გასულები, ინვიქტუსის დაბადების დღე იყო და გუშინაც და დღესაც აი ისე ცხელა რომ არ ვიცი რა, როგორ უნდა გადავიტანოთ ეს ზაფხული. წელს პირველად ვიყიდე ესე ვთქვათ რაღაცა კარგი ტყავის კურტკა, რომელსაც აქვს დამცავები, ეს არის მერლინის კურტკა, რომელსაც ხო ტყავის კურტკა ძალიან მძიმეა და ძალიან ცხელია. მაგრამ ასევე მაქვს ფიურიგანის ბადე დამცავებით, ანუ ბადე ამთლიანად მოსაცმელი და უბრალოდ დამცავები დევს. ისიც უნდა გავტესტო და ამასაც რავი, ეს უბრალოდ ზაფხულში წარმოუდგენელია, რომ ამით იმოძრავ ადამიანმა, ასე რომ უკვე ვცდი რომ ის კურტკა ჩავიცვა. უბრალოდ მთელი მინუსი იმ კურტკის არის ის, რომ მაგისტრალზე, როცა მოვდივარ, იმიტომ რომ მე დუშეთში ვცხოვრობ და რაიდები ძირითადად თბილისშია. როცა მოვდივარ, ჯერ მაინც ისე ძალიან არ ცხელა დილით, რომ იმ ბადე მოსაცმელით წამოვიდე და სადღაც 100-90-ით რომ მოდიხარ, იმაში გცივა. თბილისში ჩამოდიხარ, ცხელა და ეგ ცოტა ის არის რა. რთული ამბავი. მე გუშინ აღმოვაჩინე, რომ ეს საჭე, ჩემი ეს Baron Extreme-ის ცოტა წინ არის გადახრილი. იდეაში ეგრე უნდა იყოს, არანაირი დეფექტი არ აქვს და არაფერი, უბრალოდ რაღაცა ცოტა წინ არის და ეხა ვეძებ რაღაცნაირად, აი აქ რო იქნება დამაგრძელებელი ან ასაწევი დაუყენო, რომ ოდნავ უკან წამოვიდეს ეს საჭე, თორე აი შორგზაზე ეხა ბათუმში გვაქვს რაიდი თვის ბოლოს. და მაგისთვის ძალიან ესე მენერვიულება, იმიტომ რომ აი მაგხილაგზაზე რამდენად გავქაჩავ, აი ეგ არ ვიცი რა და ცოტა მაგაზე ვორჭოფობ, წავიდე თუ არ წავიდე. ამიტომ ხო, მაგას ვფიქრობ, რომ იქნება ამ თვის ბოლომდე რამენაირად გავაკეთო და ასევე სისიბარის დაყენებაც მინდა, იმიტომ რომ ზურგჩანთის მოკიდება ამ ხილაგზაზე აი ძალიან ცუდი გადაწყვეტილება იქნება და დამაწყდება მხრები ვიცი. ამიტომ ხო, მაგასაც გაგიზიარებთ, რას როგორ გადავწყვიტავ და მინდა კიდე ერთი ესეთი უცნაურობა გაჩვენოთ. ძირითადად ესეთი რაღაც აქვს ხოლმე კრუიზერებს, ნახეთ. ესეთი პატარა ზარი.
შეიძლება ითქვენ მეგობარს ან ახლობელს თუ ყავს კრუიზერი, იმაზე შეგიმჩნევიათ. ეს არის ხო, მოიც როგორ ქვია, Gremlin Bell თუ სწორად მახსოვს. მოკლედ ეს არის რაღაცა ცრურწმენის თანახმად, ასე ვთქვათ, ცუდ სიტუაციებს და შემთხვევებს გვაშორებს გზიდან, რა, მაგალითად გაფუჭებული გზა ან მოტოციკლის დავარდნა, ან ასე შემდეგ რა, ასე ვთქვათ, მფარველი ანგელოზივით არის მოტოციკლებისთვის. უფრო კრუიზერების სტილის მოტოციკლებს აქვს ხოლმე ესეთი ზანზალაკები და თქვენს მეგობარსაც თუ ყავს კრუიზერი, დიდი ალბათობა იმის, რომ ესეთი ზარი გქონდეს. ალბათ ამ ზარიდან გამომდინარე, იმ ხალხის გაერთიანებას, მოკლედ ვისთან ერთადაც ესე რაღაც რაიდებზე დავდივართ ხოლმე, ქვია Black Bells და თუ თქვენ გყავთ კრუიზერის კლასის მოტოციკლი ან ბობერი ან ჩოპერი, შეგიძლიათ Facebook-ზე გაწევრიანდეთ ამ ჯგუფში და თქვენ შემოგვიერთდეთ ხოლმე ესე რაიდებში, მოკლედ არ მოიწყენთ და აი ძალიან ბევრ კარგ მოგონებას და ადამიანს გაიცნობთ რა. ხო, ეხა უკვე დაველოდოთ ბიჭებს, როგორც გითხარით, დაახლოებით 1 საათით ადრე მოვედი, იმიტომ რაღაცების გადაღება მინდოდა, ფირის ფოტოაპარატიც მაქვს ამოღებული და რაღაცებს იმითაც გადავიღებ და ხო, ანუ ველოდები ეხა და ნელ-ნელა რომ მოვლენ იმ კადრებსაც შემოგთავაზებთ, ასე რომ არ გადართოთ. ესეც ერთ-ერთი კინოფილმიდან, ტერმინატორიდან, Fat Boy. ძალიან ლამაზი მოტოციკლები, ძალიან. აწეული საჭით. ხო რა, ჰარლებს ეს აწეული საჭეები უხდება და ბევრიც აყენებს. ამას ხა ჩემსავით დრაგბარი რომ დაუყენო არ მოუხდება ისე. ლამაზი მოტოციკლია ძალიან. Spike არის პნევმო ამორტიზატორებზე თუ სწორად ვიცი და ეს უკანა მხარე ადის და ჩადის ძალიან საკაიფო. იქ და საკმაოდ ძველიც, მგონი 90-98 რაღაცა ეგეთი წელი არის რა. მაგ წლისთვის იმენა შეუდარებელ მდგომარეობაში. ბატონი ვაშა თავისი ჰარლით ეს არის Kawasaki-ს 2000 კუბიანი მოტოციკლეტი, რომელიც გამოუშვეს მოკლედ ჩემი მოტოციკლეტი. ჩემი მოტოციკლი იყო ყველაზე დიდი ძრავის მქონე მოტოციკლი, რომელიც იყო სერიულ წარმოებაში რა და შემდეგ უკვე გამოვიდა ეს Kawasaki, რომელიც იყო 2000 კუბი და უკვე მანდ მოუგო რა Kawasaki-მ Honda-ს. ხო, რაც შეეხება ეხა ეს ძალიან ლამაზი ჰარლია, თვალწვდები ჰარლია, მოკლევანსის გამშვებებით და აი ძალიან გემოვნებით არის მოხატული. ეხა მოვიდა კიდე Tazo, თავისი ძალიან საკაიფო ბრეიკაუტია მე მგონი. ეს ძალიან ლამაზი ბაიკია, აი ეს United States Marine Corps, ალბათ ვიღაცი საზღვაო ქვეითს ყავდა და მიაწერა, ეგეთ რაღაცები ხშირია ხოლმე რა, რომ კოვერებზე რაღაც გრავირებას უკეთებდნენ. ეს არ ვიცი ხა რამდენად ქარხნული ან არ არის ქარხნული, მაგრამ არის ხოლმე ეგეთი შემთხვევებიც. საყვარელი მოტოციკლი, ეს მეორეც ნახე ეხლა სულ და აი ძალიან მევასება რა. ეს არის Harley Davidson-ის Breakout. აუ ძალიან ლამაზი მოტოციკლია, აი ძალიან. და ეს ფერიც, აი აქ არ ვიცი ეს ქარხნულია თუ მერე შეღებილია არის რაღაც სასწაული, აი ძალიან ლამაზი მოტოციკლი. უბრალოდ ამ მოტოციკლებზე ვერ ხვდები ერთ რაღაცას, საკმაოდ მძიმეა, მე რამდენადაც ვიცი. შეიძლება ჩემ მოტოციკლზე მძიმეც იყოს და წინ უყენია მხოლოდ ერთი აკორდი. ანუ სამუხრუჭე დისკი და რამდენად უკაჩავს არ ვიცი. ანუ მუხრუჭე რამდენად კარგი აქვს, ეგ ცოტა არ ვიცი და მე მგონი რომ არ ექნება ისეთი კარგი როგორც უნდა კონდეს რა. მეგობრებო, ეხა გეტყვით უცებ სად მივდივარ და როგორ მივდივარ რა. აქ ეხა დავტრიალდებით ამ შუქნიშანზე და დავაწვევით სუსუ პირდაპირ.
და ჩვენ მივდივართ, რავი, აქედან არის ალბათ 3 კილომეტრიც არ არის, 2 კილომეტრში რაგბის კავშირი, სადაც არის მზიურს გავსდებით თუ არა ეგრევე რა. სადაც ველოდებიან, პრინციპში კი იცით, ახლა ტექსტში მიწერია ყველაფერი, რომ გაგვიმასპინძლებიან, სტუმრად ველოდებიან ერთი სიტყვით რა. ვივაროთ ერთზონში ორ მწკრივად. არაფერი პრობლემა არ მგონია იყოს, მაგრამ იქ ბოლოში შეიძლება უკვე იყოს საცობი რა. და შესაბამისად მოგვიწევს, რომ ერთ ხაზად გავიაროთ. მანქანებს შუა, იმიტომ რომ დავისიცხები და ძალიან ცოდვები ვართ რა. всё, რავი, ეგ არის. აი საერთოდ არაფერი ხო, გავდივარ, მაგრამ აი ნიშნები და ის იმდენად მარტივია და იმდენად აქვე მივდივართ, რომ არ გავარჩიეთ, რა. ორიმად დავდგეთ და ღიღინით გავუხვეთ, არსად არ გვეჩქარება, ზოგი ბახმელიაზეა, ზოგი ცხელა, ზოგის ჩავღიღინეთ. ისეც ნაყავს. მილი, აქედანვე დავაწყე. აი ეს არის, არის საკაიფო გარემოა რა. ბაიკებიც კარგად დავაპარკინგეთ და ეს ძალიან მომეწონა. მებათ რა გამოყენებული ბუჩქები კაი. სიგარებიც რა ვიცი არ იყო ცუდი. ნორმალური იყო. მე ვიწერდი ხოლმე ადრე რაღაც სიგარ პეიჯი იყო, ეგეთი ვებგვერდი, იქიდან სიგარებს და რაღაც სამოყვარულო დონეზე ცოტას ვერ ვყვევ. ნორმალური სიგაროლებია, ქვია მგონი ამას. პატარა გადახვეული თუთუნი როა პირდაპირ. და კიდე რა შეიძლება მოგიყვეთ. რაღაც სიგარას ერთი-ორს მაინც ვიყიდი და მე კიდე ცალკე გავსინჯავ. კოქტეილები საკმაოდ გემრიელი იყო, გარემო ძალიან კარგია, აი ძალიან. აი სასიამოვნო გარემოა რა, ცოტა ისეთი სიგრილე კარგი რა ეს კუბური მუსიკაა მე მგონი და
ხო, კარგია რა, უხდება სიგარას და ესეთ ამბებს. ეხლა ჩვენი მეგობარი გამოგორდება, ფოტოს გადაუღებ ერთი ორს და მე გამოვაყენებ ბაიქს. გამიხადა ცოტა ხნის შევხვდით და ძალიან მალევე ჩამოვარდით რაღაც საინტერესო მეგონი გამოიგო. აუცილებლად. მინდა პირველ რიგში ვთხოვოთ თქვენ ყველას ბილეთები თუ აიღეთ. ყველა კი. დიახ, საერთოდ არ ამოიღოს პირველი პრიზის ნომერი და შემდეგ უკვე ვიც მოიგებს იმას თქო რომ შემდეგი პრიზი. კულმინაცია. პირდაპირ. აუ მე ხოცი რა დავეჩი. 36 მეგობრებო, ვის არის? 36. აი, გამოვლინდა. ილოცა ვიზე არის წარმოებელი გერმანული ბრენდი, რომელიც აქ არის წარმოდგენილი ქაღალდების გასახვევი ჯოინტებისთვის და ასე შემდეგ გასართობი ბევრი რამე არის. შიგნით ასე რა მოყვება. ოცხრა ვინ არის? ერთი ასი. გიო ხატვარა. არის ჩვენი პარტნიორი ბრენდი კივა, რომელიც შემოაქვს საქართველოში ეხლა და ენერგეტიკული მანამდე შემოქმედა ცნუსები, პაბლო, ვისაც პოლიკმა ძალიან პრემიალური. მათ გთხოვეს, რომ თქვენთვის გადმოეცათ 800 ლარიანი. ვიმეგობროთ ზოგადად აი ეს ფიგურადაც და არწმუნებული ვარ კი არა და ვიცი თქვენთვის ეს სიურპრიზი არის აუცილებლად კიდე აუცილებლად ჩვენ ვეკვეთებით კიდე ერთ კარგ ღონისძიებაზე რომელიც დაახლოებით თქვენ ნახევარში გვექნება და ჩვენ კიდე შევხვდებით ერთმანეთს ცოტა სხვა ფორმატით სხვა ამბავს ძალიან დიდი მადლობა ილია წევას მას არპაში ახლა ეს ეგ ცოტა რაჭველია იყენები ცოტა დიდი ხანი. ნაუტები რა. თავიდან რა кайროჟა. ერთი წავი. არა, ჯერ მაინც იყენება ეს სანავა. უიმე! მუსიკა მაწრო ხო? იმენა მექსიკა მომაკითხა. ეს მასა გამრო. გრინგო. რომელი როგორ გადავიდა? დავაჭი როგორ ცოტა ფხილად ის არ გადაგეკეთეს. ნოშკა ცენტრის. არა. ნელ-ნელა გავედით ბოლოში, იყო რაღაც პატარა გათამაშებები, მაგის კადრებსაც ჩავსვავ. იდეაში პატარაც არა, საკმაოდ კარგი პრიზები, ვინც სიგარას ეწევა და ასევე იყო 800 ლარიანი ვაუჩერი ავტორა მოტოზეთების, ძალიან კარგი პრიზია ჩემი აზრით.
გრანდელი ქვიმოლითან ერთ-ერთი კარგი ბრენდია მოტოციკლისათებში, ჩემთვის რამდენადაც ცნობილია, ასე რომ ხო, საკმაოდ კარგი პრიზები იყო რა. და რა ვიცი, ვისაც მოგწონთ ციგარები ეწევით ან გაინტერესებთ, აქ საკმაოდ ისეთი კვალიფიციური ხალხი მუშაობს, მე რამდენადაც ნახე და შეგიძლიათ მოხვიდეთ, კითხოთ, რა ვიცი, კონსულტაცია გაიაროთ და შესაბამისად დაგეხმარებიან თქვენთვის სასურველი სიგარის შერჩევაშიც. ქვი არის საკმაოდ კარგი მანქანების არ ვიცი რა ქვია, ალბათ იყიდება ეს სადილეროა რაღაც და ძალიან კარგი მანქანები აყენე, აი ძალიან დაწყებული ამ Porsche-ი, გაგზელებული მერე იმ Lamborghini-ით, აქ Aston Martin-ი, ეს მგონი მერვე სერიაა BMW-ი. თუ არ ვცდები, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ შიგნით აყენია რაღაც, არ ვიცი, სასწაული მანქანები მართლა რა. ეს გამოჩნდება წესით, არჩის. მაგრამ ნუ გარჩ მაგარი მანქანები აყენია რა. აქეთ Ferrari ეს McLaren-ი, Porsche, короче, რაღაც სასწაული მანქანები აყენია მართლა რა. მოკლედ მორჩა ჩვენი დღევანდელი რაიდი. საკმაოდ ისეთი დამღლელი გამოვიდა, იმიტომ რომ ძალიან ცხელოდა, აი ძალიან და ეხლა შემოვიარე ჰელმეტარიუმში, ცოტა ხანი შეიძლება ბიჭებმა გამოიარონ და დუშეთისკენ მიდიოდნენ და დაველოდები თუ არა და წავალ სახლში. ხო, უკვე როგორც გითხარით, დრაგის დღეა და დრაგის ვიდეოც დაიდება ამ ვიდეოდან რამდენიმე დღეში. ჩემი აზრით, მოდი გავაკეთებ იმას, რა ქვია, predictions. ჩემი აზრით, მე გავალ მესამე ადგილზე. იმედია. აი მესამე ადგილზე რო გავიდე, ძალიან ბედნიერი ვიქნები მეც და ჩემი მოტოციკლიც იმედია. პატარ-პატარა კადრებს ახლა ზიდანაც ჩაგისვავთ თუ კარგი კადრები გამოვიდა რა. თუ არა და მაშინ ეს იქნება ვიდეოს დასასრული წარმატებები მომავალ შეხვედრამდე. ესაც ესე ამოვედი უკვე დუშეთში და ჩვენი დღევანდელი ვლოგი სრულდება აქ. მადლობა რომ მიყურეთ, თუ აქამდე მოხვედით.
და ეს ბანალურ ფრაზას გავიმეორებ. გამოიწერეთ ეს არხი და გპირდებით რომ ხარისხიანი და საინტერესო კონტენტი მოტოციკლების და სხვა კიდევ ბევრი თემის გარშემო არ მოგაკლდებათ. წარმატებები ყველას და შეხვედრამდე.